ახალი სასწავლო წლიდან ბათუმის საბავშვო ბაღებში ჭადრაკის სწავლება დაიწყება. საგანმანათლებლო პროგრამაში შესული ეს სიახლე მხოლოდ დამამთავრებელ ჯგუფებს შეეხება. პატარებს ჭადრაკის გაკვეთილებს ბაღის პედაგოგები ჩაუტარებენ. სპორტის სამსახეობაში აღმზრდელ პედაგოგებს კი აჭარის საჭადრაკო ფედერაცია გადაამზადებს. სექტემბრიდან დავიწყებთ, ჩვენ შევიტანთ საბავშვო ბაღებში რამოდენიმე ტიპის ჭადრაკის დაფებს. ეს იქნება როგორც მაგნიტური დაფები კედელზე ჩამოსაგებელი, ასევე ეზოში დიდი ჭადრაკის დაფები დიდი ფიგურებით, ასევე ლიტერატურა საჭადრაკო, ძალიან ისეთი დამწყები საჭადრაკო სწავლებისათვის. და აჭარის ჭადრაკის ფედერაცია გადაამზადებს იმ აღზრდელებს, რომლებმაც იციან ჭადრაკის თამაში და უბრალოდ მოამზადებს იმისთვის, რომ ელემენტარული სვლები ასწავლოს ბავშვებს და ჭადრაკის თამაში.